გითხო უცხოეთში მყოფი ქართველი პატიმრები და ყველა ის ადამიანი, ვინც გაჭირებასა შინახართ სამოთყოფოში რაღაც ბედნიერება მინდა გისურვოთ და ყველაფერი კარგი. რა ვიცი, ყველა არ მინდა რომ გამორჩეს ის ადამიანები, ვინც უყურებთ, რა ვიცი, ყველას სიკეთეს გისურვებ და როცა კურთხევას თხოვ, ჩვენთვის უსაყვალესი სტუმარი გვეწვია დღეს. სტუმრად მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან გადაღლილი ხართ, მამა, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის. მამა შალო კეკელია გახლავთ ჩემს სტუმარი. იმდეს წერე მამა, თან თქვენ შესახეთ და რომ მოდიხართ ხომ, ვიცი რომ არსად არ დადიხართ და ჩემთან რომ დადიხართ, ბარე ბევრსაც შურს კიდევაც, მაგრამ თან მიხარია ძალიან და დიდ მადლობას მოგახსენებთ მამა მობრძანებისათვის და დაგლოცეთ თუ შეიძლება. გიორგი მერთვა დაგლოცოს. მოთოდავლოს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი დღეს არის ძალიან დიდი დღესასწაული, დღეს არის 13 ასრული მამისენების დღე. ყველა ვიცით რომ 13 ასრული მამა მეექვსე საუკუნეში შემოვიდნენ საქართველოში იოანე ზედაზნელის ხელმძღვანელობით, მათ დედაღვთისმშობლის გამოცხადება ჰქონდა იოანე ზედაზნელს და 12 მოწაფე გამოარჩია და ჩამოვიდნენ საქართველოში ხელახლა განეახლებინათ საქართველოში რწმენა. და უდესი ღვაწლი მოიღეს მათ ქვეყანაზე და მათ ლოცვაზე დგას ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი და იცით რამდენი განსწელი გადაიარა ჩვენმა ქვეყანამ და ვთხოვთ ამ 13 ასრულ მამას რომ დაიფაროს და დაეცვას ჩვენი ქვეყანა სიკეთე და მადლი არ უმოაკლოს და განსაკუთრებული მამები იყვნენ და თითქმის ბერული მოღვაწეობა მათ უკავშირდება ჩვენ ქვეყანაში. ანუ საქართველოში მათ დაარსეს საბერო სკოლა, ანუ მათ დაიწყეს ბერული სკოლა, მათ შემდეგ დაიწყეს საქართველოში. და იმ შემდეგ იმდენად გაიზარდა ბერობის რაოდენობაც კი იცით რომ მაშინ დავით გარეთში 6000 ბერიც ეწამა, ანუ 6000 ბერიც კი იყო უკვე საქართველოში და 6000 ბერი ეწამა. იმდენად აი მათი ღვაწლი და მათი ღვაწლა გამომდინარე იმდენად ამენი მოვიდ სამონასო ცხოვრება დაიწყეს მათ ჩვენ ქვეყანაში. უღრმესი მადლობა მამა, და სწორედ ამასთან დაკავშირებით, როგორ უნდა ყურად ვიღოთ მათი დანატოვარი, როგორ უნდა გაუთხელთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ დღეს რაღაცა სხვა რაღაც ფასობს, თითქოს რაღაც მატერიალის სტი გახდა უფრო ადამიანი ვიდრე სულიერი და სამწუხაროც არის და თან რეალობაც არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვერ გაიქცევ იმ ყველაფერს, იმ პრობლემებს, რის წინაშე გახარ, ხო? და აი ამ შემთხვევაში მამა, როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რომ აი ეს პრობლემები ყველაფერი მოვიშორო და სულიერი დავაყენოთ წინ და მე სულიერმა ეს პრობლემები მოგვიგვაროს ჩვენ, იმიტომ რომ ადამიანები რაღაცნაირად აი გადართულნი არიან, იმიტომ რომ ეხლა დღეს მაგალითად ხედავთ იმას, რომ რაღაცა ამხელა ერთობა, ამხელა სიხარული რაღაცა და უცოდ შეიძლება გაიხედო და ეს ადამიანმა არ დააფასოს, თუნდაც აი ამ დღეების წირაც მოხდა, ხო, ოჯახის დაცვასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ამხელა რაღაცა ღონისძიებები იყო და ესეთი ულამაზესი დღე ჩატარდა და მთელი საქართველოს ზეიმობდა. ხო, შეიძლება ვიღაცისათვის ეს სულაც არ იყოს საზეიმო, ვიღაცისათვის რაღაცა ნაკლათაც ითვლებოდა, რატო უნდა ითვლებოდეს, არ ვიცი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანებმა როგორ უნდა გამოიღვიძონ მამა, თუ შეიძლება და აი რა მესიჯი იყო ეს ჩვენგან კონკრეტულად იმ ხალხისათვის, ვინც სიტყვაზე ვერ არის იმ სიმაღლეზე, რომელზეც უნდა იდგეს. გიორგი, შენ სიტყვა ახსენე, ყურად როგორ უნდა იყოს ადამიანმა ყურად ეს ყველაფერი. დღევანდელი დღეს ახალ წერვაზე ვიყავით, წერვაზე დავესწარი და ეს სახარება ეს სიტყვა იყო წაკითხული მაცხოვრის რამეს ეუბნება, რომ თქვენო ჩემი ხმის არ გესმითო, ფარისევლებს მიმართავს ადამიანებს მიმართავს, თქვენო ჩემი ხმა არ გესმითო. ანუ და რადგან ჩემი ხმა არ გესმით, არც мама ჩემი ხმა არ გესმით. ანუ თქვენ არ გესმით, ეს ანუ არ გინდათ რომ ღვთის ხმა გაიგოს. არიან ადამიანები, ვისაც ღვთის ხმის მოსმენა არ უნდათ. მათ ღვთის ხმა არ ესმით. ადამიანები იყვნენ, აი წარმოიდგინე ქრისტეს დროსაც იყვნენ ადამიანები, რომლებიც ქრისტეს უსმენდნენ. ანუ მივიდნენ რომ ქრისტეს მოესმინათ, მაგრამ იყვნენ ჩასაფრებული მდგომარეობიდან. ანუ ქრისტეს იმდო კიდევ შეიძლება მისგან ეს ცოდნა მიიღო, თან რას ხადაგებდა ქრისტეს გაიგოთ მისგან. ამის გაგება კი არ უნდათ. ქრისტეს უსმენენ იმის გამო, რომ რაღაცაში გამოეჭირათ ქრისტე და შეცდომა დაეშვა ქრისტეს. და ამას უყურებდნენ და დღეს დღევანდელ სახარებაში მაცხოვრის რამეს მიმართავთ და ეს რამეს ეუბნება, რომ თქვენო გთხოვთო რომ რატო ამბობთ ჩემზე, ანუ ესე ადანაშაულ შენ უნდა ჩაქოლოთ, იმიტომ რომ ჩასაქოლი ხარ, იმიტომ რომ შენო საკუთარ თავს ღმერთ უწოდებო. და მაშინ მაცხოვრი ეუბნება ეს რამეს, რომ მე კი არ უწოდებ ღმერთს, მე უწოდებ, მაგრამ ჩემი საქმეები ღაღადებს ამას, ანუ ჩემი საქმეები ამას ამტკიცებს. მაგრამ თქვენ არც საქმეების დანახვა გინდათ, არც საქმე გინდათ რომ ნახოთ, არც ჩემი ხმის მოსმენა არ გინდათ. ადამიანები რომლებიც ებრძვიან ამ ყველაფერსაც, ოჯახის სიწმინდეს, ეკლესიას, ხო, მათ ღვთის ხმის გაგონება არ უნდათ. არ უნდათ რომ ღვთის ხმა გაიგონ, არ უნდათ ამ საქმეებს მოუსმინოთ. ვინ შეხედავს ახლა იმ ადამიანს, ვინც მაგათ ოჯახის სიწმინდეს ებრძვის და შეხედავს ამ ადამიანის მდგომარეობას და შეხედავს ამ ადამიანს. და მეორე მხარეს დადგება და შეხედავს ადამიანს, რომელიც ოჯახის სიწმინდეს იცავენ და შეხედავს ადამიანს, რომელიც მარტო სიტყვით კი არ იცავენ ოჯახის სიწმინდეს, ცხოვრების წესითაც იძახება ოჯახის სიწმინდეს, რომ შეადაროს ადამიანები მათი საქმე გამოაჩენს, რომელია მართალი. ანუ ადამიანი მართალია თუ თყვანი, ეს საქმე თვითონ გამოაჩენს ამას.
და თუნდაც ამ დღემა დაგვანახა ეს უბრალოდ აი მე არ მინდა რომელიმე ადამიანს შეურაცხყოფა მივაყენო და მათ აი ისინი მათ ეს თავის საცოდავებაც ეყოფა რომ ამ მდგომარეობაში არის მაგრამ უბრალოდ აი ჩვენ ნახეთ კადრები და ადამიანები გვანახეს ვინც ამ ცოდვაში არის უბრალოდ აი რო შეხედავ ამ ადამიანს რას გავს წარმოიდგინე აი კაცი რომელიც არის ხალად გადაკეთებული ადამიანი რომელიც ღვთის ხატება და მსგავსება და შექმნილი წარმოიდგინე რომელიც აი ღმერთმა და თავის ხატება და მსგავსებად გააჩინა რას გავს ეს ადამიანი რას აშნელება და გამოდიან ადამიანები, რომლებსაც საკუთარი თავი მოაზროვნე ადამიანები გონიათ, ეს უფლება დამცველები თუ ვიღაცები, ვინც ამა დაცვაში ფულს იღებს. ეს ადამიანები არ აინტერესებს ფეხებზე ეს ადამიანები, მაგრამ უბრალოდ ფულს იღებენ მარტო ამა დაცვაში და ამაში ფულს შოულობენ ამაში. გამოდიან და წარმოიდგინე და რა უნდა, წარმოიდგინე ხალხის დეგრადირება უნდა, თუნდაც რომ ხალხი გახდეს ესეთი. და ამათ გასაქანი მიეცეს, ანუ ცოდის პროპაგანდა მიდის. და ეს არის ძალიან ძიმე. ეკლესია ადამიანებს ეკლესია მე მინდა კიდევ დღესაც აღვნიშნო და ბევრჯერ აღვნიშნავს ეს ჩვენ ჩვენთან გადაცემაში რომ ეკლესია არ ებრძვის ცოდვილს ანუ ადამიანი რომელიც ცოდვაში ამას ეკლესია არ ებრძვის ეკლესია ებრძვის ცოდვას ეკლესიას არ მოწონს ცოდვა ეკლესია არის ცოდვის წინააღმდეგი ნებისმიერი ცოდვის წინააღმდეგი ეკლესია და განსაკუთრებულად ამ ცოდვის წინააღმდეგი ეკლესია იმიტომ რომ ამ ცოდვის შედეგები ჩვენ ვიცით ამ ცოდვამ რა შედეგი მოიტანა რომ ვიცით სოდომი და გომორი დაწვა ღმერთმა ამ ცოდვის გამო და ძალიან ბევრი ადამიანი ღმერთი ძალიან ძიმედ უყურებს ამ ცოდვას და ადამიანიც იმიტომ რომ დამღუპელია დღეს ერთ-ერთი მოწყვლის სიმას კითხულობდი ახლა ამერიკელმა მოწყარმა მიმართა ჩვენ ერთს ხო რაღაცა ის რა მეწერა რომ მე ამ ქვეყანაში ვიცხოვრე ქალაქში ვიცხოვრე სადაცო დღესო 80000 დაღემატებაო ძაღლების რაოდენობა ანუ სახშო ძაღლები ყავთ ბავშვების რაოდენობა ადამიანები ძაღლებს უფრო იჩერებენ სახში ვიდრე ბავშვებს უკვე რატო იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკვე ესეთი ოჯახი შეიქმნაო კაცის და კაცის ოჯახი, ქალის და ქალის ოჯახი. ეხლა შვილი არ მრავლდება. და შვილი არ ანუ კაცობრიობა არ მრავლდება, წარმოიდგინე, რისკი მეყოთ ეს ყველაფერი. და თან წარმოიდგინე, უნდათ რომ ახლა უფლება აი უფლება დამცველები გამოდიან და იცავენ უფლებას. მე მინდა კითხვა დავსვათ, იმ ბავშვის უფლება თან უნდათ რომ ბავშვიც აიყვანო ამ ადამიანებმა. იმ ბავშვის უფლება ირღვევა თუ არ ირღვევა, არავინ არ კითხულობს ამას. მე თვითონაც აი დამოკიდებულება, აი ავიღოთ ჩვენ ქვეყანაში, აი საქართველოში თუნდაც და აი უნდათ რომ რაღაცა მათ მიეცეთ ამის უფლება, პროპაგანდის უფლება, რატო უნდა მიეცეთ? ჩვენ აი საქართველოში აი ერთხელ მაინც გვითხას ვინმე ვინ უცემიათ ამის გამო აი გუშინაც ახლა ტაძრის წინ ვიჭექი და გამოიარეს ეგეთი ადამიანები არავის ეს ადამიანები არ უცემია ქუჩაში გაიარეს შეულებრივად არავის მათ მიმართ აგრესია არ აქვს მაგრამ ის თუ მოვიდა ჩემშვის დაელაპარაკება ნამდვილად შეიძლება გამოხატოთ აგრესია და ჩამოვაშორო იმიტომ რომ მე არ მიცემ იმის უფლებას ადამიანს რომ ჩემი შვილი შეგოწოს იმიტომ რომ ჩემი შვილი შეიძლება ჯერ არ კონდეს სწორი იმდა პატარაა ხო 6 წლისა 10 წლისა 13 საათ 12 საათ და ჯერ კიდევ მყარი აზროვნება ადამიანს არ აქვს. და ადამიანს ეს მოქმედებს რაღაცეები. და თან ჩვენი ქვეყანა სხვაერია, სხვა ღვთისმადლი, სხვა ტრადიციები გვაქვს, სხვა ისაკოს და არ გვჭირდება ეს ყველაფერი. არ არის დაგვჭირდება იყვნენ თავისთვის, პრობლემას არავინ არ ოქნის მათ. იყვნენ თუ ადამიანს უნდა ამცოდაში ყოფნა, იყოს ახლა ღმერთი არავის არაფერს არაძალებს. ადამიანს თუ უნდა იყოს ცოდვაში, იყოს ცოდვაში. მაგრამ ნუ მიკადაგებს შენ ამ ცოდას, უბრალოდ ამას უნდა წარმოიდგინე პატრიარქმა აი საოცარი რაღაცა მოიფიქრა ამ 17-მაისთან დაკავშირებით, რომ რო არ იყოს დაპირისპირება და ადამიანები ერთმანეთს უარ დაუპირისპირდნენ, მოიფიქრა რომ ეს დღე ოჯახის სიწმინდე დღეს გამოცხადდეს. რომ არანაირი დაპირისპირება არ იყო და ჩვენ ნახეთ, რომ ხუთ ადგილზე იყო, ხუთი ლოკაციის ადგილი იყო და ხუთ ადგილზე იყო ეს კონცერტები გამართა, არავის ისინი არ გაულანძღემ ქადაგებებში, ხუთ სასრულებელი რომ გამოვიდნენ, პარაკლისები გადაიხადეს ეპისკოპოსებმა და რაღაცა ადამიანები გამოვიდნენ იცეკვეს იმღერის და სიტყვით და სიყვალთ გამოხატეს ეს დღე, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, შეიძლება დღეს მე უყურებდი ტელევიზორში უყურებდი და უყურებდი გადაცემას, საინფორმაციო გადაცემასაც უყურდებოდი. ცოტა ხალხი როა ჩვენ სპეციალურად. აი, სადარ გაშუქებულა თითქმის. აი რაღაცა გაშუქდა როგორია მეთიცი? აბა ჩუბ მოხდარიყო რა მოხდებოდა. ეს ჟურნალისტები, ანუ აი მე მინდა კიდე რამ რას მინდა იცი გიორგი რო და აი დავაფიქრეთ აი წარმოიდგინეთ აი ეს აი ტელევიზიებიც როგორა მომართული რომ აი ეს ყველაფერი სხვანაირად გააშუქო. 17 მაისის კადრები. ეს კადრები მაშინ პირველად რო მოხდა ეს დაპირისპირების და იმის. სულ თელი წელი ტრიალებდა ეს. თელი წელი ტრიალებდა. და გადაცემა ტელევიზიებმა და ჟურნალისტებმა რომელიც აი თავისუფალი მედია გონეთ საკუთარი თავი და რაღაცე გონეთ რომ აი ყველაფერს აშუქებენ ხო? არც მოვიდნენ არც გააშუქეს ეს ამბები. არც გააშუქეს. აი გააშუქე რა ნახე, რა ხდება, შეხო გაინტერესებს. შეხო გაინტერესებს. გააშუქე რა მოხდა, რომელი მომღერლები გამოვიდნენ, რომელი მიღერა ეს აპატივისება გამოხატეს, ცნობილი ადამიანები რომელიც ავენ სიტყვა თქვეს რაღაცა. გააშუქეს ყველაფერი, ძალიან მოკლედ რო აშუქებ ამ ყველაფერს. რატომ იცი არაწყობთ ამაში ფულს მათ არავინ არ გადაუხდეს. ირიქით ამ ამაში ფულს შეიძლება დაკარგონ კიდევაც სამსახური ამის გამო და ეს ძალიან ძიმეა როცა ჟურნალისტი ესეთი იმით უდგება ამ ყველაფერს და ტელევიზორიც ამათ უდგებენ და ამ არა და პირიქით არის თავდასხმა ეკლესიაზე პირიქით რამე რო არის უცებ ყოველ თელი დღე ტრია შეიძლება ატრიალო რაღაც რა ცუდი არის
ანუ ადამიანებს არ აწევენ კარგი ინფორმაციას. ეს აი ძალიან ცუდა ტელევიზიებისთვის, იმიტომ რომ ხალხი ცუდაძაბულიყავთ. ეხო შეიძლება კაი გაშუქებულიყო, თუნდაც პირდაპირ ეთერში გასულიყო ეს კონცერტები, რაც იყო და ძალიან კარგი კონცერტები იყო. გადასაღები. გასულიყო, ხო, ადამიანებს ხო შეიძლება დადებითი მუხტი მეცი მოსახლეობას. ხო არ იყოს დაპირისპირებს ხო არ იყავით გამოსულები, ხო? რაღაცა მეცი ამას გაშუქება, გაშუქოს ყველაფერი ლამაზად. ეს ყო, მაგრამ არ უნდათ, აი რაღაცა ყველა რაღაცა ესე არის. უნდათ რომ აი პირველი დააკვირდეთ საინფორმაციო გადაცემას, როგორია პატრიარქმა ერთხელ იქადა გამასთან დაკავშირებით. იწება ძალიან ძიმე ინფორმაციით. აი თუ რამე ვიღაცა მოკვდა, ვიღაცა ვიღაცას ესროლა, ხო? გადაცემა იწება ამით, რომ ადამიანი იყოს უ დამძიმებული. რომ აი კარგი რამე არ ხდება ვითომ ქვეყანაში არაფერი არა კარგი და სულ სიმძიმე იყოს რომ შენ სულ იყო დადგმული ადამიანი. რამე აბა დაპირისპირე მომხდარიყო, აბა ჩვენ ერთმანეთს დავტაკე მართლა, ჩვენ ავსულიყავ და გვეცემა ისინი, რა მოხდებოდა. თელი დღე ალბათ აი ყოველ დღე და თელი მას ამას მიუწვდა ამ გადაცემას, ამ ჩხუბს და იმას. და ძალიან ბევრ დროს დაუთმოდნენ ამას, მაგრამ იმას არავინ არ უთმოს იმ დროს. და ეს რა იცი, ეს არის აი დამოკიდებულება ადამიანს არ უნდა ღვთის ხმის მოსმენა, იმიტომ რომ როგორია იცი, ღვთის ხმის მოსმენა და ღვთის გზაზე სიარული არის ძალიან რთული. და საკუთარ თავთან დაპირისპირება არის. ძალიან ბევრი რაღაცა გინდა, რაც ადამიანმა რისი გაკეთებაც გინდა და მას შეწინააღმდეგები საკუთარ თავს. და არაცხოს ადამიანს ეს ყველაფერი და უნდა რომ ყველაფერი სხვანაირად იყოს. და სხვანაირად გააკეთოს ეს ყველაფერი. იმიტომ ძალიან ძიმეა ეს და აი არაფერი არ შეიძლება ადამიანი ღვთისმას არ უსმენდეს. და დაიღუპება ადამიანი, რომელიც ღვთისმას არ უსმენს და ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება სამწუხაროდ, მაგრამ აღმოჩნდება ძიმე მდგომარეობაში ადამიანი. იახ, დიდი მადლობა მამაო, სხვათაშორის იზღუდებასთან დაკავშირებით გამახსენდა. საქართველოს ხო მე რაც გადავხედე, ყველაზე ლამაზი ადგილებია ეს სიტყვაზე ცირკი, მაგალითად, მათი არის ყველაფერი, არავინ ხელს არსად არ უშლის სიტყვაზე, ესე იმათ, როგორ იზღუდება, ხო ეხ ყველაზე აი თბილისში არის ყველაზე ცენტრალურ ადგილას დგანა და ჩვეულებრივ პრობლემა არ ექნებათ არავისაგან, ეხა ვინმეს რამის დაშავება უნდა და იქ ვერ მივა და ვერ დაუშავებს თუ რა, მაგრამ არ ეხა ჩვენ არ ვართ ისეთი ხალხი ხა, სადაც წინა რეჟიმში ადამიანები აი რეებს აშავებდნენ და იმათ არ დაუშავეს არაფერი, შემდეგში კი მუქრებოდნენ სიტყვაზე, მაგრამ ჩვენ არ ვართ ესეთი ადამი შემდობი ადამიანები ვართ და ხდება ხოლმე ეს და ისა რა ქვია, უბრალოდ ძალიან შეთითხნილი არის და გამოგონილია, რომ ისევ ჩვენ იმ რაღაცა ბოროტებად გამოგვიყვანო და ანუ არ ხდება ესეთი რაღაცა ჩვენთან და მამო აი მასთან დაკავშირებით, აი რა სიკეთე მოიტანა ამ ყველაფერმა მამო, იმიტომ რომ ძალაუნებურად იცი როგორი რაღაცა, ახლა მათ ვიღაც ააჯერებს, ახლა მე არ ვიცი გონი რატო არა აქვს, იმიტომ რომ ვიღაც ააჯერებს, რომ ჩვენ ვართ სიტყვაზე, ვინც სიტყვაზე აქეთა მხარეთ ითვლება, ჯერ მხარე არ ვიცი მას სიტყვაზე, ვინც მათ ეუნება, რომ სიტყვაზე შენ არ ჩაიდინო, ცოდო ხარ, უბრალოდ მოდი მე გიშველი რაღაცა, ისინი გამოყავთ, ვიღაც ააჯერებს, რომ ისინი ბოროტები არიან, შენი მტრები არიან და ჩვენ ვართ შენი მეგობრები და ამ დროს მე ვიცი, მე ხო ამათ ყველას ვიცნობ, ჟურნალისტებს და იმათ ამ არასამთავრობოებს დასცინიან, მამო, პირაჩი როგორ დასცინია, რომ სასაცილოდ იგდებენ ეგეთ ადამიანებს და თვითონ იმათმა კი არ იციან, რომ დასცინიან, უბრალოდ დასცინიან, იყენებენ და ასე შემდეგ და ანუ აი როგორ უნდა შეიგნონ იმათმა მამაო, რომ ისინი არიან დღეს აი ადამიანებიც არ არის, ჩვენ ხო ადამიანებად თვლით, რომლებიც არიან ცოდვაში, მაგრამ მათთვის მამაო აი ნებისმიერი ძაღლი უფრო წინ არის, უპირატესია ვიდრე ის ადამიანი, იმიტომ აი მათ დასცინიან ძალიან, მართლა ზურგს უკან მე ვიცი მათზე ეფსაუბრობენ და როგორც იყენებენ მათ, იმიტომ რაღაცა გრანტი რაღაცა მოიპოვონ ამის გამო მათ, ვითომ ეუნებიან ჩვენ შეიძლება მეგობრები ვართ და ამ დროს პირიქით სიბოროტეს უკეთებენ და სადღაც იძირება ადამიანი და კიდე ზემოდან ძირავენ რა, არა მარტო ცოდვის ამბავში რო უყუროთ, უბრალოდ ადამიანურათაც დასცინიან მამაო, რა ხო შეიძლება არ იყოს მართმაიდებელი და არ მიაჩნდეს სიტყვაზე ცოდვათ ხო ეს, მაგრამ აი თვითონ ადამიანსაც დასცინიან და ცუდად ექცევიან მამო მათ თვითონო, იმიტომ ადამიანი რომელიც გატყუებს დღეს რო სიტყვაზე შე რო რაღაცა პრობლემა გაქვს და არ გაქვს პრობლემა და კარგად ხარ, ეს ხო აი სიბოროტეა ხო? აი ეს როგორ უნდა მიხვდეს მამო ადამიანი, აი მართლა თქვენ წინათაც გახსოთ რომ გამოაცხადეთ რომ ვისაც შეგიძლიათ თუ მობძანით თუ მის გადაწყვეტთ სიტყვაზე იმას რო სიტყვაზე ჩვენთან მოხვიდეთ, მიგიღებ და აი ნახავთ რომ ჩვენ ის არ ვართ რაღაც გააპიარეს რაღაცა ბღდლები ცუდა და ასე შემდეგ და აი მასა დაკავშირებით მამო, აი როგორ უნდა ვიღაცას მოსვლა უნდა და ვიღაცამ უთხრა რომ აი იქ რომ მიხვალ, აი მამაშალო გეჩხუბება და მამაშალო ესე ისე. აი თუ შეიძლება თქვენთან თუ მოსულა ან თუ მოსვლა უნდა, აი რას შესთავაზებთ ან რას ეტყვით მამო, ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი ის ადამიანები უბრალოდ აი რაღაცნაირად ცოდონე არიან, იმიტომ რომ არ იციან საწავიდნენ მამო და მგლის ხელში არიან თან რა. თუ შეიძლება მამო, აი თქვენ რა შეგიძლიათ რომ უთხათ ეგეთ ან რომ მოდის ასეუნებით ხოლმე რა. რაც გიორგიც აი რაც შეხება ამ თემას, აი მე პირადად ესეთი განწყობა მქონდა, იცი მოძღობა რა არის, მოძღობა არის ნებისმიერ ადამიანს ვინ ჩვენთან მოვა, ჩვენ ვალდებულებოთ რომ ყველას მივხედოთ, ყველას მოვუაროთ და ადამიანს დაგიყვარდეს როგორც საკუთარი შვილი.
ეს შენი ვალდებულება როგორც მოწყვლის და ჩვენ ძლებს როგორ აკურთხებენ ეს სიტყვის ეუნება პატრონ აკურთხეული ეპისკოპოს ვინც აკურთხებს მაცხოვრის ხორცს გვიდებენ ხელში რასაც ადამიანები ეზიარებიან ამ წმინდანაწილს გვიდებენ ხელის გულზე სიტყვის ეუნება აკურთხეული ეპისკოპოსი მიიღე წინდი ესე და დაიცავიგი მართლა და უნებელად ანუ ეს მაცხოვრის ხორცი ჩაიბარე და დაიცავიგი მართლა და უნებელად ვიდრე უკანასკნელ აღმოშვენამდე შენ და ანუ სანამ ბოლო ამოსუნთქვა არ მოგივა მანამდე შენ ამწყოს და გაუკავთხდე და განკითხვაი ჯერ კიც მაგისო და შენ ღმერთი ამის გამო განკითხავსო როდესაც მეორედ მოსვლა დადგებაო ანუ ნებისმიერ ადამიანზე ვინ შენთან მოვა ვინ შენ ახსარება ჩაგაბარებს ვისაც ინებებს ღმერთი და შენთან მოიყვანს და შენს მიმართ განაწყობს ადამიანს რომ შენთან უნდა მოვიდე შენ ახსარება უნდა ჩაგაბაროს და ვისაც შენ ჩაგაბარებს ღმერთი შევალდებული ხარო ყველა ადამიანს მიხედო ყველა ადამიანს უპატრონო ყველა ადამიანს მოუარო და ყველა ადამიანზე შენ ღმერთი პასუხს გაგებინებს ვისაც შენ ზიარება მიგიციათ უფლება მიგცე ზიარებაზე ვისაც ვინც კი შენამდე მოსვლა ვისაც გახსარება ჩაუბარებდა და მე როცა დიაკონი ვიყავი დევნა რომ აკურთხეს ხო ვიცოდი რომ ახლა უდელი გავხდებოდი ანუ დიაკონობიდან და ღმერთს ვევადრებოდი დიაკონობაში რომ ორი ცოდვით ანუ და ჩემთან ადამიანი მოსულიყო იმიტომ რაღაც განწყობა მქონდა ადრე ძალიან ცოდი რაღაც ცოდების მიმართ და დღესაც უძიმესი განწყობა აქვს ნებისმიერი ცოდვის მიმართ მაგრამ იყო ცოდები რომ თაც ღმერთს ხოდი რა ღმერთო გეხვეწები იმიტომ რომ აი შეიძლება როგორც შვილისე ვერ ჩავეხუტო ანუ გულში ვერ ჩაეკრა ადამიანი ვერ ჩაეხუტო სითბო ვერ გამოხატო ადამიანის მიმართ იმიტომ რომ რაღაცა არის ცოდები რა მე ესეთი შეხედულება მქონდა დიაკონობაში და ვთხოვდი ღმერთს რომ ეს იყო ესეთი ორი ცოდვა ერთი პირველ ცოდვა იყო მამათმავლობის ცოდვა რომელსაც აი არ მინდოდა მამათმავალი ჩემთან მოსულიყო და ახსერება ჩემ ჩაებარებინა იმიტომ რომ აი ვერ შევეხებოდი ალბათ ისე მეგონა ვერ შევეხებოდი გულში ვერ ჩავეკრავდი ვერ მოვულიდი ეგეთ ადამიანს ვერ უპატრონი და სიყვარულის განს არ მექნებოდა მის მიმართ და ძალიან მიჭირდა ხო და ვთხოვდი ღმერთს არ მოსულიყო ჩემთან ეგეთი ახსერები და მეორე ცოდვა იყო როცა საკუთარ შულთან რო ქონდა შობოს ურთიერთობა აი ამ ორი ცოდვით ვთხოვდი ღმერთს ამ ორი ცოდვით ადამიანს ჩემთან ახსერებაზე არ მოსულიყო სულ ვთხოვდი ღმერთს თორე ძალიან გამიჭირდებოდა მათი პატრონობა და როგორც მოძღვარი მათ გვერდზე დავდგომოდი და აი როგორც საკუთარი შვილი ისე მიმეღო ეს ადამიანები და ვთხოვდი ღმერთს ამას მოხდა ესე რომ ვთქვათ რომ აკურთხეს პირველივე დღეს მე ჩემ მეგობრის ახსარება ჩავებარე ანუ ეს იყო დაგეგმილი ახსარება мама антони кекელი იყო ჩვენ გვარში ბოლო მდელი ანუ ჩემ გვარში და მე ვარ კეკელეში პირველი კეკელი ვინც გლობა გააგრძელა ანუ мама антони кекელი შემდეგ და მისი პირდაპირ შულთაშვილის ახსარება ჩავება რაღაც ეს აი ჯაჭვი გაგრძელებული იყო ჩემსა და мама антон შორის და ზუკა კეკელე ჩემ მეგობარ დღეს მისი დაბადების დღე დღევანდელ დღეს მიულოცა ზუკას დაბადების დღეს და ჩემ პირველი ახსარებელი ანუ პირველი სულიერი შვილი იყო ჩემი ზუკა ანუ ის იყო დაგეგმილი და დღეს სახელი შეუცვალა იონე და ვარ იონე ზედაზნელი სიმით რაღაცა ზუკას და ულოცავ დღეს იონეს ამ დაბადების დღეს და ეს იყო ხომ დაგეგმილი ახსარება მაგრამ ვინც პირველად აი ღმერთმა გამომიგზავნა ანუ ადამიანი რომელიც თვითონ გადაწყვეტა ჩემთან მოსვლა ახსარებაზე ანუ ეს არა ისე ადამიანი წოდება პირველი მოვიდა მამათმავალი ჩემთან ახსარებაზე პირველი ადამიანი ანუ ღმერთმა პირველივე დღეს მგლობის პირველ დღესვე დამანახა ეს რომ შენ ვერ გადაწყვეტავ შენთან ახსარებაზე ვინილის შენთან ვიმე შენი გადასაწყვეტი არა მაგას გადავწყვეტავ მე და შენ ვალდებული ხარ ნებისმიერ ადამიანს ვინც შენთან მოვა შენ ამათ უპატრონო პირველივე დღეს მგლობის პირველ დღეს ღმერთმა ეს მანახა მე ეს ადამიანი ძალიან მიყვარს ეს ადამიანი ძალიან მიყვარს დღესაც არის ხო მამა გამოდი არ არის მე რამოდენიმე ალბათ ერთი წელი არა და მე წავიდა ეკლესიიდან ეს ვერ მოერი ამ ცოდვას ვერაფერ ვერ დაძილა ამ ცოდვას და წავიდა ეს ეკლესიიდან ძალიან ძიმე მოსარევე ეს ცოდვა ეს ამიტომ რომ ეს ხო ბუნებითი ცოდვა არ არის ეს არის აი ბუნების გადახვევა არის ესა და ძალიან ძიმედ გამოდიან ადამიანები ამ ცოდვას ძალიან ძიმედ და ძალიან უჭირთ ამ ცოდვას გამოსავალი თუმცა არის გამოსავალი გამოსავალი არის როგორ უმბრო მან არის შომა და მან არ მოინდომა რომ უფრო მეტად ეშო მაგრამ მე მაგათ მე არასოდეს არ შემწხვება ეს ქუჩაში ვნახო ან ჩავეხუტო ან რაღაც ისე გამოხატა ამდენს მარტო ისე მოაბრუნე ეკლესიაში მას მე ყოველთვის ველოდები რომ ეს ეკლესიაში დაბრუნდეს ანუ არა მაქვს და თან ვერ ვიფიქრებდი ამას რომ ესეთი რამე ექნებოდა მაგრამ მე მას დღესაც უცხოში ვიხსენებ როცა ყვეთ ამას მისთვის ვევადრები ღმერთს თქო ღმერთს რომ ეს ადამიანი გამოსწორდეს ადამიანს ცხოვრება შეცვალა ისე დაუბრუნდეს ეკლესიას მე ამას დღესაც ვითხოვ ღვთისაგან რასაც ვერ ვიფიქრებდი ვერასოდეს ამიტომ ეკლესიას არუდგება მგლობა სულ სხვა დამოკიდებულება სულ სხვა სიწმენდეა მგლობა სულ სხვანაირად არის იმიტომ რომ მგლობით მოერიეთ თქვენი მგლობით არა პიროვნულ იმიტომ რომ პიროვნულად მე ამას ვერ შევწერდი ვერაფრით პიროვნულ და გამ ვერაფერ გავაკეთებდი ამას მაგრამ აი ზუსტად ამაში დავწერე მგლობის მადლი არის აბსოლუტურად სხვა სხვა ძალა აქვს მგლობას ის სულიწმინდის მადლი რომელიც მგლობაში ადამიანს მიენიჭება და ეს მაკურნებელი ძალა და ეს ძალა რომელიც ღვთის მადლით მიენიჭება ადამიანს რომელიც შენი არ რომელიც საფრთხე არის და ღვთისგან მოცემული ამ მადლით ახერხებ იმიტომ რომ წარმოუდგენელია გიორგი რასაც ახლა თუნდაც ამ მგლობაში აკეთებ ეს ბუნებითად არის დაუჯერებელი
تو ویر گاه که تبیگه ترامی سانو آرایشی بود سادمنه چون از آرمودی نسوزید سمت سودی اطلاعاتی زیری تا داد تو تلو خو آدمنه مودیان دگیونه بیار داشت آویس رات سودی چایت آماس گیونه بیار آنو آمیز داده ای وات آرمودی نه قولت که آدمیان تا خی شن تارو مودی سرت خودی آدمنه سرلو گاچوی بازرو گلاب آرگو تا گاچوی کاول خورد داد آرمودی داد چون تا زود جدگیش آسی آدمنه مودیس آدمیان رو تام قلاب پیز داده ای وات تام تو هم قلاب پیز گولی تا که تبگه تو گولی دیگه نمیگی قوی مدام منی سخسره با دادم من سعی گولیت موس می نوادم یه است تالی نرتولی گاز که تبلیه تالن دیدی انرژیم یک ساماس تالن دیدی انرژیم یک ساماس مگر میره خمرتی گاوسه بس لقات است ای خمرتی گیوسه بس هم قلاب پیز ای خمرتی آوسه شنگونه بس شنگول ساوسه بس خمرتی دا کازی بسیمی سخشواله بس وشی نمادام منی بس دایخ مارو پیزیکور انرژی است که گاز لوس خمرتی ای شیلی با تیلیت که دیلی دانای دیلیت ای آدگه خوشت ازه خودت ازه آدگه تیلیت که سخوره به بزرگی کویم سخوره تیلیت که تزوجی چه آماده که برم واسط فزگام مالو باشی تا رقص انرژی گذل وقتی سعاری تا مدام من زخواره با سخر خب تا ما این سال قلاب پس سخر خب تو رو خمیرتی گخماره با ما شد سه شنی گولی آمیز که تا شیر ات سه گینده خمیرتی سخوره میره خمیرتی گخماره با تا سه ات سری زالا مودی سعی خودی زالا خودی سه انرژی مودی شیشی رو میلیت گاز سخوره آوت از غیا نه بیست میلیارد صدول سه دل دوباره دامیان سخاری باشی تیریا ناتخواری هم باز پیدا پی میارم وودی میشه چه امتحان بیشتر میم وودی روم کام کنم دامیان بی میم وودی وینس دهوا دبولیا وینس صدواشیا وینس بزیم من گمارو باشیا کورنالش چی دیبا آهمت خوبش چی دیبام کورنالی آنو وینس دهوا دبولیا ایم هچی دیبام کورنالی رومون کورنالوس اکلیسیاری سو کورنال رومان دامیان بیس کورنال رومان دامیان سخماری با رومان صدوی بیسگان گام کنم سوام دایخ ماروز دا تو آدمی نمی‌ماس می‌وین دوم می‌بس، مگر من سالن دیش رو مثلاً داکاو شیره بودم تو رو از نبیزگان گان تاوس خودم مارتی ویارالیس سر از قلطی ورود زولا ساکوتار تاوتن دت این آن دکو بیزگات سیوان رو تو آدمی نمی‌سام این آن دکو بیزگات سیوارون دماس ماشون ورشی پیدا بیت آخرو شن خال گاموس تور دبیت خوره باشه تو دماس آدمی ورشی پیدا بیت تو تو اون دماس می‌وین دوم سکلیسی از ماجی وری راگت ساره اون دست شگیلوت سوداک آرگادیک نبیگه تیرام سکلیسی ا توی تون شن شوم ازیه دامو که دبولی شنی گام استوری با شن تخوری بیت اسیشیت ولا میت پیره داد تای تعلیم بیوری شوم امچی دب رو آدمی سعات سو آپاتی مگ تای ویگات سو ماقی نشی اورت خوبه تعلیم میچس هم شی اورت خوبی سمت فنا داد داد فنا تعلیم میچس تا خمیرت سو ودربی رو ماسه شی اورت خوبه آپاتی ورات شنارت سو مانو شی اورت سو ماقی نه تا موسی آب ساکو تر تاو تارو آم آدم آره خودی سنیر دارم وقت سام آدمی اس ارگاوا کتو آره خودی سنیری ساک می ارگاوا کتو رات خمیرت سارم وی تو نبستن می ارگاوا کتو امیش تو سوی بدربی کمر تا تعلیم ارتوولی امیش گاه کته بود ارتوولی سیمی تو روم شنی پیرادیو نبگاو شنی پی آمپارتاو نبگاو سامبیتیا گاو یک شورت که موقع کنه سیما سوی ریتمن ویری رویسا کوت هر تاوس همون تو چی دب ولت سوامس تعلیم بیوری ولت سوام مخلب زد گوما بدربی وقتی سی نشون کمر تی امش داغ خماروس تا میتونم تا سلام صدیدن گام اصلا خام خیلی صدیدن گام زای مگوشی نخیس دامیانه تلویزیونی قره ای گاو گیج دی راست سای بروی پروشی خیده خو تیزگان گاچین لدم راست گاو سارم وید کنه ای راز گاو زای خمیرتیس گان گاچنگی آدمیان گات صد دبا داغ میرت ما ترا راز صد صد داویه آرمودی نهی راز صد صد داویه تا دمنه بیگامو دیان ایس بچوی اسکای سام گمارو باشه گام شن رو گونی رو ساقد مازرو نه آدمیانی خرده وی تو مینتالیگنتی رو گونه ساقد تبدیل رقت سرتیوری تیگ نت آگه خلیگا رو گونیه وی تو رقت دام تاوره دا رقت گیست اولیه آماس رو گوراکه تی پاماس رو گوراکه تی پاماس پلیتیکوسیس ایس دروشه بیچیرد سرتیلی بیچیرد خیلیش راتون ویگات صورت راگات پولی گاز مگیری تو خواهی آرکت خوینه یا آرکت خوینه پیریک تیم دامن دایخ ماره تیم دامن دایخ ماره شیتیه و چه خیلی دگرادی ره بولیه ساشین ود گماره و باشه دامیان اون دیمز ود گماره و باشیه راگوی داره ای راگوی داره رو اسی مات کنار راگوی قلگان راگوی داره مدامانه بیشتر که خود کارگر است ما مورو تاسینی از اون سوپر تاسینی رو ارد گامه سرگاه اوت نبین اما دامیانه بس ارد گامه می دیابا سخش میگون می دیابا موارون وین چه خدا و سیم اسی نیم اگه چه خدا وین راشی این ترسیب تام دامیانه بس راشی دار چون اما توی گامه بیگوس گات نبودی ایم ادم از خامه بیم از گاته نبودی ساعتی بیم از گاته موبایلی میشود ماستم میشه اوبرده میخوری باشه میت سواله دیگه ماما تو شیلی با تالیان دیدی مادلو با اسیت لاما میشه اوبری سات نه میدارم ایت خای چهم گانی خرگات سه دویتی رو ایخاد چهم توی سه قویلا پیری خرید تو کنید ده ولو تاگه چه که با تار میخواد من از استاد اسمی خورست تو کنید شیرو قویلا ساتوی قویل توی قویلا ساتوی سیت سلیت خال میده میره ایخاد خانم قویل بخون تام به اول خاکی رو میذی کنید تند قویلا سو قویل خانم پیکر رو میاد که سانه میتونم زانر شمی خورد ویر میسم ودا ایم خالقی سو ویر گاوی که ایمی تو میاد که اسی رو گرو خورد میاد سخا خالقی تو خورست
ეგეთ რაღაცაზე უბრალოდ აი ნებისმის რო დაურეკოს მეტრო, კაი რა შენ დარეკე რა არ აი სიტყვაზე და უბრალოდ მორჩებოდა ლაპარაკი რა, მაგრამ არასოდეს არ გითქვა თქვენ მამაო არიზარებთ ხოლმე არავისთვის იმას და კარგი არის ეს მამაო და ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. უბრალოდ აი ხა იმათ არ მიიღოთ, ვიცი ოკეიბა არ გიყვართ, მაგრამ ახლა ეგეთი ადამიანი მზადდება და იმიტომ მიხარია თქვენთან ურთიერთობა, რომ ყველასათვის ძალიან და ესეთი ადამიანები მამაო კიდე ბევრი არიან. აი ეხლა რო ჩანანო თითქოს აი ამათ ჭირდებათ მიხედვა იმ ადამიანებს, ვინც სიტყვაზე ვითომ იჩაგრება ტყუილი, ხო? ბევრი სასულიერო პირია მამაო რეგიონებში, უწმინდესის ეხლა ლოცვაკურთხევაც არის და უწმინდესის არის რომ ვაჩვენო ეს ადამიანები და მე აუცილებლად ამას გავაკეთებ ამ პროექტს და მე ვიწყებ ამასთან დაკავშირები და თუ შეიძლება მამაო აი ამასთან დაკავშირებით, აი ისეთი ადამიანები, ვინც მართლა ყურადსაღებნი არიან და ყურადღება მისაქცევნი, ხო? რატო არიან ჩდილქვეშ? ყოველთვის ხდება ხოლმე ხა იმამო თქვენ რომ 5 საათი ღამე გაათენეთ იმისათვის რომ ის რომელიღაცა LGBT რაღაცა იმის წარმომადგენელი, ხო? გელაპარაკა და ერთი წელი, ხო? ეს არავის არ დაუნახავს, მაგრამ რომელიღაცა პოლიტიკოსმა დროშა რო გააქნია მის ის პოლიტიკოსი ხა იმ LGBT თქვა რომ ჩემი მეგობარიაო და თქვენ ტერია გამოდიხართ სიტყვაზე. ესე არის ბევრი ადამიანი იჩაგრება რა, შეიძლება შენ უკეთებდე, ანუ სულიერს ფაქტიურად ადამიანი ვერ ხედავს და მატერიალურს ხორცილს რაღაც ისეც რაც არის აი სიტყვაზე მისთვის უბრალოდ დასანახი. ეხლა თქვენ ხო აი რამხელა შრომა გაწიეთ რომ შეიძლება მაგის გულს ამდენს ლოცულობთ დღესაც, ხო? მაგრამ ამას ვერავინ ვერ ხედავს თვითონ და ვიღაცამ სიტყვაზე რესპუბლიკური პარტიის ლიდერმა დროშა გააქნია და გონიათ რომ ის არის მისი მეგობარი და თქვენ მტერი. აი თუ შეიძლება მამა ამასთან დაკავშირებით ბევრი ესეთი კაი ადამიანი არ ჩანს რეგიონებში, თუნდაც ის მღვდლები ვინც დღედაღამე შრომობენ და ასე შემდეგ. აი როგორ უნდა გქონდეს საღი ხედვა, რომ გამოვიხედებით, დავინახოთ ის ვინ არის ჩვენიანი და ვინ არის ჩვენი მტერი. აი ამასთან დაკავშირებით უბრალოდ ელემენტარული ხომ უნდა დაფიქრდე ხო ამაზე. აი როგორ შეიძლება მამაო, როგორ უნდა შევიცნოთ ის, რომ ვინ არის შენი და ვინ უცხო? იმიტომ რომ ის მტერია, ვინც იმას დროშა გაუქნია და საქციელი მოუწონა, ხო? სინამდვილეში მტერია უბრალოდ ეხა ვერ ხვდება, ის შეიძლება სიკვდილის წინ მიხვდეს, რომ სიტყვაზე 30 წელი ესენი ატყუებდნენ. მაგრამ აქამდე ხო ვერ ხვდება ადამიანის მოტყუებას რა უნდა, ხო? თუ შეიძლება მამაო, აი ამასთან დაკავშირებით, რომ როგორ უნდა მიხვდეს თვითონ ადამიანი, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ხახს გიკეთებათ ცუდი პიარი და თითქოს კაი ქვეყანა ვარ და რატო ხდება ესე ვერ ხდები რა. გიორგი პირველში დღევანდელი სახარება იყო ამის, მაგრამ სახარებაშივე დღეს ქრისტემ გაცა თვითონ ყველაფრის პასუხი. საქმეები წარმოაჩენს ადამიანს. ანუ შენ იმ ადამიანს თუ უნდა რომ დაინახოს რაღაცა, ხო, საქმეებიდან გამომდინარე უნდა დაინახოს ვის უყვარს და ვის არ უყვარს. თვითონ საქმე დაანახებს ამ ადამიანს. აი მივიდე ეს ადამიანი და თავის აბა გულის ტკივილი მოუყვეს თავისისა, თუ დაუდგებიან გვერდზე, თუ მის გვერდზე დადგებიან, მოვიდნენ ჩვენთან და გაარკვენა, ბა ჩვენ როგორ დავდგებით მის გვერდზე? უბრალოდ ამ ან ვიღაცა სამის დაანახვა, ან უნდა, ან არ უნდა ამის დაანახვა. ვისაც უნდა, ანუ დღევანდელ სახარებაში მოცხოვრენ, აი ჩემი ხმისო თქვენო არ გესმითო, ჩემი ხმის გაგონება თქვენო არ გინდათ. აი ვიღაცა მოდელი მაგათაც სოფელში მომც მოღვაწეობს და ძალიან კარგად. იქვე სოფლის მოცხოვრებს მომც იქ ცხოვრობს, შეიძლება მოდელის ხმის გაგონება არ უნდა. და პირიქით შეიძლება ებრძვის კიდევაც ამ სასრულო პირს. ან შეიძლება და ადამიანებს ეს არ უნდა თამხმო, იმიტომ რომ რატომ იცი ძალიან ძნელია სწორი ხმის მოსმენა. იმიტომ რომ სწორი ხმა შენ ცხოვრებას ამხელს. აი ანუ რას ნიშნავს ეს აი შენ ცხოვრებას ამხელს. აი მაგათ აი ჩავიდა მაგათ სოფელში ადამიანი, რომელმაც იცის ინგლისური. ოღონდ როგორ დონეზე იცის ინგლისური, აი შეუძლია გააგებინოს მეორე ადამიანს რაღაცეები და რაღაც აი ელემენტარული ინგლისური იცის. და იმ სოფელში არავინ არის ის ინგლისური. და ვიღაცა რომ ჩამოვიდა ტურისტი, ეს უფრო დაელაპარაკა ვიღაცას ინგლისურად. და იმ სოფელში ეს კაცი ჩანს როგორ ადამიანი, აი ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ ინგლისურს აგებინებს ვიღაც, მაგრამ აბა უცხოენებს კათრაზე მოყავ და ამის ინგლისური ვასაუბრობ, თუ მოინოს მოეწონება. არა. არ მოეწონ, იმიტომ რომ ის მაღალი დონეა და როგორც კი გამოშტება მართლა პედაგოგი ინგლისურის, ხო? ესო ესეთი ცნობილი იყო და მისაღები იყო ყველასთვის. როგორც კი გამოშტება, ის თუ კარგი ადამიანია, გაუხარდება, რომ ვიღაცა მოვიდა კარგი სპეციალისტი და ამას მოიწონეს. მაგრამ თუ ცუდი ადამიანია, იმას უეჭველი დაუპირისპირდება. იმიტომ რომ ეს კარგი სპეციალისტი გამოშტა, რომ ვინც კარგად მართლა ის ინგლისურს, ვინც კარგად ასწავლის ინგლისურს, წარმოაჩენს ამის, რომ ამან ინგლისური კარგად არიცის და უბრალოდ შეიძლება ვიღაც რაღაც გააგებინოს. და ამიტომ დაპირისპირება მათ შორის უეჭველი მოხდება. ეს კი არ დაუპირისპირდება, ვინც კარგად იცის. ის დაუპირისპირდება იმას, რომ თავის ეს ცუდი ადამიანობა არ წარმოჩდეს. ეკლესიას რატო უპირისპირდება, აი ბოროტება, რატო უპირისპირდება სიწმინდეს? იმიტომ რომ სიწმინდე წარმოაჩენს ბოროტებას.
წარმოჩეს ამ ბორატებას. ამიტომ არის რომ აი ოჯახის წინააღმდეგ გადაწეს ყველაფერი, ხო? ეკლესიის წინააღმდეგ გადაწეს ყველაფერი. აი ეს სიწმინდეები უნდა რომ მოიშალოს, იმიტომ რომ ოჯახი სადაც ადამიანი იზრდება სულ ყოფილად და იზრდება კარგად, ის ადამიანი უკვე საზოგადოების არის მისაღები წევრი. მას არ აქვს დეპრესია, ეს არის თავისუფალი ლაღი, რაღაცა ადამიანი წარმოხარ, როგორი ოჯახში იზრდება ადამიანი, დედა და მამა რო ერთმანეთს პატივს ცემენ. ოჯახში არ არის ყვირილი, ოჯახში არ არის ჩხუბი, ერთმანეთს შობლები ერთმანეთს არაგინებენ. ესეთი ოჯახი როა, წარმოგიდგენი, შვილი რომ მოწესრიგებულია, იცის შობლის პატივის ცემა, შობელი შულს პატივის ცემს, მისი ადგილი იცის ოჯახში და ესეთ ფაში და ახლა ის ბავში როგორი გამოა ოჯახიდან, ხო, გამოა ისეთი, ჩამოყალიბებული და არანაირი პრობლემა არ აქვს. მაგრამ ოჯახში სადაც არის დაპირისპირება ჩხუბი, ხო, ამ ბავშვს რაღაცა უკვე შინაგანის აქვს, უკვე პროტესტი აქვს, უკვე რაღაცები კომპლექსები აქვს ამ ბავშვს, წარმოგიდგენი. და უკვე ხო, მე ამბოხია, კომპლექსები აქვს ამ ბავშვს და სულ პრობლემებში არის ესა. ეს უნდათ ის რო იყოს, წარმოთქვა ბავში რომელიც იზრდება ორი მამას მაყვლის ხელში, ორი კაცის ხელში, წარმოიდგინე. ახლა ის როგორ შეიძლება ჯანსაღი გაიზარდოს? როგორ შეიძლება ის კარგად გაიზარდოს? და ეს უნდათ რა ეშმაკს რა უნდა? ეშმაკს უნდა რომ ადამიანები ამ ქვეყანაზე კარგად არ ცხოვრობენ, რომ ადამიანები ერთმანეთზე დაპირისპირებული იყვნენ. მე მანახე ერთი ადამიანი მაინც, ვინც აი ამ არაწმინდა ცხოვრები ცხოვრობს, რომ ნორმალური ცხოვრება ქონდეს. ყველა დეპრესირებულია. მე ხომ მომისმენი ამათეს, ყველა დეპრესიაშია, ყველა უმძიმეს მდგომარეობაშია. ანუ ყველა, ხო, ვითომ არა. ყველა უმძიმეს მდგომარეობაშია, უმძიმეს მდგომარეობაშია, ვისაც მე მომისმენია, ხო, უმძიმეს მდგომარეობაშია. როგორ შეიძლება ხა შენ ღმერთს ღალატოდე, ესე საშენლებაში ხო და კარგად იყო. გამორიცხულია ეს. გამორიცხულია ეს, რომ შე კარგად იყო. და ეშმაკი მალავს და მალავს ამას, მაგრამ ღმერთი პირიქით აჩენს ამ სეკეთებს და იმას. აი რა შეიძლება ეს სოფლის მოძღვრო შენ აი ძალიან კარგი რაღაცა გააკეთე. მე ჩვენ ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და მითხრა რომ აპირებ ესეთ გადაცემის გაკეთებას, რომ ჩახვიდე სოფლებში, შეხვდე მოძღვრებს და წარმოაჩინო ამ სოფლის მოძღვრების ღვაწლი. ძალიან ბევრი, მე ძალიან ბევრი მოძღვარს ვიცნობ, ძალიან ბევრი მოძღვარს ვიცნობ, რომელიც გადამკვდარია იმ სოფლში, დღედაღამე შრომაშია. ამ ხალხს ეხმარება, შრომობს. ერთ-ერთი მოძღვარი იყო, ერთ-ერთი რაიონში სახლობდა და წამოდი თავისი მანქანა ყავდა და სოფელში შეშაჭრიდა და მოსახლეობის ჩამოქონდა შეშა და ურიგებდა ხალხს ამ შეშას და იმას. და ესეც მოძღვარს თუ წარმოაჩი ვიღაცა რო ეხმარება და ამდენ სეკეთეკეთება და ეს ძალიან კარგია რომ ამას აკაპირებ ამ გადაცემას და ღმერთმა ხელი მოგიმართოს ამაში, ეს ყველაფერი კარგად წაიმართოს და ალბათ დახმარებას დაგჭირდება, ფინანსური დახმარებაც და ღმერთი ად გამოაჩეს იმ ადამიანებს, ვინც დაგეხმარება ამაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სოფლის მეც რეკლამას მომდი. აი ძალიან ბევრი კეთილი ადამიანია, ვისაც უნდა რომ აი წარმოაჩინოს ეს და რაღაცა თავისი სიკეთე გააკეთოს და ალბათ ღმერთი ამაში დაგეხმარება და გამოშტებიან ადამიანები, ვინც რაღაცა გამოხატავენ სულს, რომ რაღაცა შენ თუ და სამ გადაცემაში ხელი მოგიმართოს, რომ რაღაცა წარმოშთეს ეს აი ამ ადამიანების ღვაწლი, ჩახვიდეს ადო თიანეთში, სამეგრელოში, იმერეთში, კახეთში, შავში, აჭარაში, გურიაში, რავი, ყველა კუთხეში, ყველა კუნდო მესოპოლის ღვთლები ნახო და ნახო მათი შრომა, რა საკეთებენ ეს ადამიანები, რა ღვაწლი არის ეს ადამიანები და ამდენ შრომობენ მოსახლეობისათვის. თუნდაც თვითონ როგორ უჭი ზოგს ამდენი შვილი ყავს, ერთ-ერთია мама კირიონია, ჩემი მეგობარი, უკვე 11 შვილი ყავს. 11 შვილი, წარმოგიდგენ, თვითონ ფუტკარი ყავს, თაფლი მოყავს, იქ იმას ეხმარება, იქ იმას ამდენ შრომაშია. აი ამას რატო ვერ ხედავ ხო? ხო, ამას ვერ ხედავ, რომ 11 შვილი ჯერ მარტო რამდენ ადამიანს უმრავლეს ქვეყანას. ვიღაცას 2 შვილი ყავს მარტო, არა რაღაც და იმას 11 შვილი ყავს. და რამდენი შომაჭდება ამ შვილების აღზრდას, დახმარებას და იმას. და იმან რო ახლა ვიღაცამ ჯიპი რო აჩუქოს ამ მოძღვარს ახლა რო გაიარო ჯიპი 11 შვილი ან დიდი მინიმე რაღაც დასინებენ და იმას ჯიპი დადისო. 11 შვილის მამა. რომდენ დამდენ რომდენ სამდენ ადამიანს ეხმარება? დამდენ სიკეთეს აკეთებს? და რამდენი ეგეთი მოძღვარი, აი ვერცკი ჩამო, იმდენი არიან, ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი კარგი მოძღვარს ვიცნობ. მე კიდევ ჩვენ გვისაუბრე კიდევაც მოძღვრის სახურებაზე. წარმოგიდგენ, იცი რა ამხელად ყიულში გვიწევს მის ახლა დღესაც თუნდაც ახლა ვიყავი ადამიანთან 21 წლის ბიჭი გარდაიცვალა. 21 წლის ბიჭი გარდაიცვალა. მშობლები იცით რა დღეში არიან, აი უმძიმეს მდგომარეობაში. ამ ადამიანს და დაალაპარაკო, უნდა გააგებინო, რომ ღმერთს უყვარს ადამიანები, ღმერთმა უკეთესი განაწესა მათი შვილის. მიდი დაბა დააჯერე. უთხარი ამ ადამიანს აუხსენე, რამდენი შემაჭirdება ამას. ან შედი მათ ტკივილში. და აბა მიდი შედი ტკივილში, მიდი ამ ადამიანთან მიდი დაელაპარაკე, როგორი რთულია ეს ყველაფერი. როგორი რთულია ეს ყველაფერი. და მოძღვრები ამ საქმეს ეწევია. მოძღვრები ადამიანებს ეხმარებიან, უამრავი სიკეთეკეთება, მაგრამ ამის მოშლა როგორ გინდა, წარმოიდგინე, ამის მოშლა უნდა. რა ვის უნდა ამის მოშლა? ეშმაკს, რომელსაც ამ ადამიანებს გაუბედურება უნდა, რომ იმ მამამ თავი მოიკლას, იმ დედამ თავი მოიკლას, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ ტკივილის გაძლება. ურთულესი ამ ტკივილს გაუწო და ერთადერთი აზრი გონებაში რაც მოგდეს, გინდა ამ ტკივილს გაექცე. როგორ უნდა გაექცე ამ ტკივილს? ერთადერთი გამოსავალია, მოიკლა თავი.
გონია. გონია რომ გამოსავალი იქნება, არაფერი ეგეთ დაღუპვა ადამიანისათვის. დაღუპვა ადამიანისათვის. რომ უმოქმედო გახდეს ადამიანი. ეს უნდა ეშმაკი ამას ეუნება ადამიანს. აი რა რუაკეთებდი სიკეთეს მე, აი ნახე რა დაგემართა. ამდე სიკეთეს უაკეთებდი, ნახე რა გიქნა და ამას ეშმაკი ეუნება. და შენ ეკლესია ვალდებული ადამიანსაც ყველაფერი ასწავლოს. რომ ადამიანს სწორად დაანახოს ეს ყველაფერი, ტკივილი, ციხარული, ყველაფერი. და ესეთი ცხოვრება უწევს სასრულობა, ესეთი მოღვაწეობა უმგლობა. დღედაღამე სხვისი ცხოვრებით გიწევს ცხოვრება, შენი ცხოვრება არც აგავს სასრულობის. ერთი წამითაც არ აგავს, შენი ცხოვრებით არ ცხოვრობ. ზოგჯერ საკუთარი შვილებისთვის დრო არ აგავს. სხვის შვილებს ყურადღებას აქცევ, საკუთარ შვილს ყურადღებას არ აქცევ. სხვის მშობლებს პატრონობ, საკუთარ მშობლებს შეიძლება ყურადღებას ვერ აქცევ. და საკუთარ მშობლებს ვერ შევატივისებს, ვერ გავატივისებს, ანუ ყურადღებას ვერ აქცევ. შეგინდა რომ შენი მშობელი გაასეენო სადმე, მას ერთად გახვიდე და რო აღჭირო, ამიტომ სხვის მშობელია მისახედე. და ამას ადამიანები ვერ ხედავენ. და განგიკითხავენ შენ ლაპარაკობენ ადამიანებს ერთი სიკეთე არ გაუკეთებიათ, არაფერი არ გაუკეთებიათ, არავის გული არ შეტყიათ, არავის ცხოვრებით არ უცხოვრიათ, არავის სიბოროტის მეტი არ სიბოროტით არაფერი არ უკეთებიათ. ადამიანი ღამის კლუბში გულავს, ერთობა სვამს, გულავს, მრუშობს და მე შენ საქმეს არჩევს, რაღაცა რომ შეგეშლება ამდენ ბრძოლაში და რაღაცა შეცდომა მოგივა, მე ამ შეცდომის გამო განკითხოს ადამიანი. ახლა ამდენი ბრძოლაო ჩვენ ახლა შემაკეთა სასრულობელი ხო მე ბიუჯეტი მიხსენებია ხო ძალიან მეც ესევა. მეც ძალიან ბევრი შეცდომა აქვს დაშვებული ღლობაში, ძალიან ბევრი შეცდომა. ღვთისმადლის შეცდომა არ დამიშვია, რაც ღლობას შეაჩერა და ჩემ ღლობას, მაგრამ გონებაში, ფიქრში, აზრში, რაღაც შეხებით, იმით ძალიან ბევრი ცოდვა ჩამიდენია მეც. ძალიან ბევრი ცოდვა, ისეთი რაც მე ღმერთთან არასწორად წარმოჩენს. მაგრამ ღვთისმადლით, აი ღმერთის დახმარებით, ხო ისე ღმერთის შემწეობით, ხო გამოგვიხატავს სინანული დღესაც და ყოველ წამს და ყოველ წუთს. ახლა უყურებდი სანამ დაიწყებოდა ეს ჩვენი გადაცემა, ხო უყურებდი ამბროსი ამსარებელს. როგორც ხელაია სკოლაც არ მიყო. როგორც თქვი წეღაც. როგორც წავიდა მე ღვდელივარ და ისიც გასაკვირები იყო მეთქი. აი ხო შემცხება რომ წავდგები ღვთისინაში წლების შემდეგ წარმოიდგინე და როცა გავალ ამ ქვეყნიდან და ამ როს ხელაის გვერდზე რომ უნდა მოგიწევს ყოფნა. დიახ. წარმო როგორ უნდა წავდგე თავარი ეკი ყავს. თუ მართალი არ იქნები, თუ წმინდა თუ იგივე ცხოვრებით არ გავივლი შენც. დღეს мама იოანემ ზოვრეთში საოცარი ბერი არ ვიცი ჩემთვის აი მართალი ჩემი ცხოვრება შეცვალა და რაღაცენ და მას შევსაუბრებოდი დღეს იონეს ზედაზნელის ხატი აქვს დახატული და დღეს რო შევედი ტაძარში და იონეს ზედაზნელის ხატს რო შევხედე ძალიან ისეთ თვალები ქონდა მოწყენილი და ესა ძალიან ისეთი აი ძალიან ბევრი ამაზე რო ფიქრობ და წირი შემდეგ ეკითხე რომ мамо მეთქე ესეთ თვალები რატო დაუხატე მეთქე ბევრობა მოწამეობა არის თელი ცხოვრება წამებაში გაატარა ეშმაკთან ბრძოლაში გაატარა თელი ცხოვრება და ადამიანებზე ფიქრით როგორ ეშველა ამ ხალხის ამ ქართველებისთვის სადაც ღმერთმა მიავლინა რომ წარმოგიდგენ უნდა დადემენს რომ ეშველეს და მე კიდე კერპისკენ მედიოდნენ ცოდვებისკენ მედიოდნენ და ამიტომ აქვს ეს გაწამებული თვალები ამიტომ აქვს ეს ესეთი გამოხედვა იმიტომ რომ იტანჯებოდა ამ ადამიანებს რო უყურდა ესეთ გომარეობაში დატანჯული იყო ამიტომ რომ ამ ადამიანი ადამიანის საზრუნავი ამდენ ადამიანი გადასარჩენია ასე ამდენ მისახედია პავლე მოციქული წარმოგიდგენ ჩაქოლავდნენ პავლე მოციქულს ქვებით ქოლავდნენ და ესე იმ ქალაქში ბრუნდებოდა ეს იმ ქალაქიდან გამოაგდეს ქვები ჩახოლეს და ისე მიდიოდა რომ ღვთის სიტყვა ესე მათთვისაც ნობებინა რომ მოგონდეს ადამიანები არ დაღუპულიყვნენ არ დაცემულიყვნენ ამ ცოდვებში არ ყოფილიყვნენ რატო პავლე მოციქულმა ხო იცოდა რა იყო სიმართლე და არ დაინტერესდებოდა თვითონ იცოდა უკვე სწორი გზა აი დარდია ხო შენ თუ არ გახდები ეკლესიური მე რაში მაინტერესებს მაგრამ რო მაინტერესებს რო ფიქრობ რო წუხარ ამაზე რო გული შემტკივა ამაზე ესე იყო პავლე მოციქული ყველა ადამიანს გული ტკიოდა თელი არსები ცხოვრობდა ამ ადამიანებისათვის. უნდა და რომ ამ ადამიანს ეშველა ეს 13 ასული мама, რატო ჩამოვიდა საქართველოში? რისთვის გამო ჩამოვიდნენ? რომ ჩვენ გადავერჩინეთ. და წარმოიდგინე ახლა ეს გზა, წარმოიდგინე დედაღთიშობა გამოგვიგზავნა 13 ასული мама. ჯერი 30-მოციქული გამოგზავნა საქართველოში, რომ მოიქცეთ საქართველო. მე წმინდანო გამოგზავნა. მე 13 ასული мама გამოგზავნა საქართველოში, რომ ჩვენ გადავრჩენილიყავთ და ჩვენ რა გზას ვირჩევთ ქართველები? ვირჩევთ რა ცოდვის გზას? დედაღთიშობა უნდა რომ შენ სიკეთისგან წახვიდე და შენ ადამიანები გეუბნებია რომ არა ცოდვის გზა ავირჩიოთ. ესე უნდა იყოს ბრუშობა მისაღები, მამათობა მისაღები, ვიღაც ამას გეუბნება. ესენი მოვიდნენ იმიტომ რომ შენ ღვთის გზაზე დაგაყენონ და შენ კიდევ არაცმენდებისკენ სიარული გინდა. და ხო არ გაპატიეს ღმერთი ამას. და წარმოიდგინე, ამისკენ გვიბიძგებენ გივ ეს ადამიანები, ამისკენ მივყავართ და სიწმინდე რა ეკლესიას ატოვებს. ეკლესია არის ხმა, სიტყვა, ცხონების გადარჩენის გზა არის ეს ეკლესია. რო ადამიანი გადაარჩინოს, რო ადამიანს უშველოს და დიდი ბრძოლა ამის გამო ეკლესიაზე. ძალიან დიდი ბრძოლა. დიახ, мамо, თუმცა რაღაცა დღეს გაჩნდნენ ესეთი მხდლები, რომლებიც სიტყვაზე ამ თანამედროვე იმას ძალიან აპოლინიარიან და ბევრი ხალხი უსმეს მათ სამწუხაროდ. აი ძალიან ბევრი
სასულიერო პირია, რომლებიც აი მართლაც ზღაპრებს ყვებიან, გეფიცებით ყველაფერს. ეხლა მე არ მინდა რომ შევრაცხყოფ მივაყენო რა. უცხოეთში არიან კიდე ლიბერალები, რომლებიც აი სიტყვაზე ეხლა გამოირჩეოდნენ, მაგალითად, რა ოჯახის სიწმინდის დღე თქვენ თავს მიხედეთ, ეხა გაგახსენდა 17-ში საწყალი ისინი ლესბიანკა გოგოები დაჭდილეთ და ეხა ის აი სიტყვაზე. აი ეს მომენტები ბევრმა სასულიერო პირმა გამოთქვა, მამაო რა. თითქოს რაღაც აი და ბევრი მსმენელი ყავს ამ ადამიანს და ბევრი მომხრე წავს, იმიტომ რომ მათ აწყობთ მათი ნაამბობი. და ზღაპრები ფაქტიურად ზღაპრებით იკვებებიან რა ხალხი. ამ შემთხვევაში მამაო ჩვენ როგორ უნდა გამოვიდეთ ამ ყველაფრიდან, იმიტომ რომ თქვენ ერთ ამბობთ ხო, გადასარევად საუბრობ და მომწოს და იმიტომ ხართ აქ სიტყვაზე და ჩემთვის ყურაცაღებია და ჩემი მსმენელისათვის ხო, ჩვენ გადაცემას ვინც უყურებს, მაგრამ მათაც ყავთ თავის მსმენელი და ვიღაცა იბნევა შუაში დგას და ხო, ეს ამას ამბობს, ეს იმას, ერთმანეთს ეწინააღმდეგება ეს აზრები, ხო? ამდა არა და ჩვენ ხო ეხა ასურელ მამებს ხო არ გადავალთ და იმის აზრზე ხო არ გადავალთ, ვიღაცა мама ბეჟანი სადღაც გერმანიიდან ან ლონდონიდან ვიღაცა мамаო საუბრობს, ხო? არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ ესეც საუბრობს. ეკლესიაშიც არის, განკვეთილიც არ არის და ნუ ეთქმის სიტყვა ჩვენი ეკლესიის სახელით. აი ამ შემთხვევაში мамаო ჩვენ რა უნდა ვქნათ? გეხვეწებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ იმ დაბნეულ ხალხზე მაქვს мамаო საუბარი, იმიტომ რომ ფაქტურად კონფლიქტია, ვიღაცა ეტყვის მე მამაშალვა მიყვარს, იმიტომ რომ უკვე დაიყო, იმიტომ რომ თქვენ უყარხართ, იმიტომ რომ ის არ მოსწონს, ვიღაცას ის მოსწონს, თქვენ არ მოწონხართ. აი ამ შემთხვევაში мамаო ვის უნდა უსმინოთ, იმიტომ რომ ეხა ფაქტია, რომ ისინი ცოდვას უხალისებენ ხოლმე ადამიანს. აიქ რომ მივიდეს მაგალითად რომელიღაცა გეი, შეიძლება უთხას ამ გეის, რომ შენ იცხოვრე ეგრე კათოლიკურ ეკლესიაში, როგორ არის, იცი ღმერთი მაინც შეგიწყალებს, შენ მაგარი ტიპი ხარ და გაუგძელებს ამ იმას რა, თავის თავზე იღებს თითქოს თუ რაღაც. აი ამ შემთხვევაში мамаო რა უნდა ვქნათ ჩვენ? აი ამ თანამედროვე გაგებას თუ შეიძლება არაყოლილმა ხალხმა ან აყოლილებმა პასუხი არის გიორგი ამაზე მარტივი, ძალიან მარტივი პასუხი. თქვენ ხოიცით мамаო რომ ეს აი ამ ლიბერალებს უჭერენ დალდია? აი ძალიან მარტივი პასუხი აქვს ამას, ამას არ ჭირდება დიდი განხილვა და ესე. პასუხი არის сахарებაში. მე мамаშალო კეკელია რა სიტყვი, ნებისმიერი მოძღვარი პავლემო ისა რა სიტყვის, აი მოძღვრელი რა სიტყვის, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ საიდან ვამბობ და როგორ ვამბობ, ესა კიდე მეორე. თუ მე ღვთისმცნებას გადავდივარ და მგდელი ვქადაგებ, არა ღვთისმიერ, სასაც მაგათ არ ლაპარაკობ და პავლე მოძღვრული. რა შენ თუ ეწინააღმდეგების სწავლებას, ქრისტეს სწავლებას, შენი სწავლება უნდა იყოს მიუღებელი და მრევლი ვალდებულია, რომ ქრისტეს სწავლება გაიცნოს. ჩვენ მოძღვრებს მრევლი ჩვენთან კი არ უნდა მიყავდეს. მოძღვარი შენ დელღლა დანიშვილი ხარ, იმიტომ რომ შენ მრევლი მიყვანო ქრისტემდე. შენ არ უნდა ჩადგე ქრისტესა და ადამიანებს შორის. და აი ქრისტე არ უნდა გაწიო გვერდზე და შენ თავი არ უნდა შეთავაზო ადამიანს. პირიქით, შენ თუ ნამდვილი მოძღვარი ხარ, შენ უნდა მოიყვანო ადამიანები ქრისტემდე. და თუ ადამიანი ჭირ შენთან მოვიდა და მერე მიდის ქრისტესდე, შენ უნდა გააკეთო ისე რომ შენ თავი გაწიო გვერდზე და მას ქრისტე დარჩეს ბოლოს, იმიტომ რომ ის ქრისტემ წარდგება. შენ მასზე პასუხს ვერ აგებ მერე ღვთისწინაშე. შენ მას ვერ გაჟი, ის ქრისტესთან უნდა მივიდეს. ანუ შენი როგორც მოწყვის ვალდებულება რომ ადამიანები მიყვანო ქრისტემდე და ქრისტემდე რომ მიყვანო ადამიანი, უნდა უთხრა ქრისტეს სიტყვა. ანუ შენ ზღვდელი ვალდებული ხარ რომ ქრისტეს სიტყვას გაეცნო. ჯერ რას ამბობს ქრისტე, რას ქადაგებს ქრისტე, რას ამბობს ქრისტე? მოგეთა და ქრისტე ამბობს ეს რამეს. და მათ ამ ზოგიერთ მოწყვეს მოყავს მაგალითად რომ ქრისტემ შეიწყარა მეძავი დედაკაცი. ეს მოყავთ მაგალითად ძალიან ხშირად და ჩვენც ლამაზ გვეუბნებია რომ აი ხო არ ჩაქოლა თქვენ შორის ხო ესროლოს იმან, ვინც თქვენში უცოდველია. ქრისტეს სიტყვებია ესა. ნამდვილად ესეა. შენ არ შეიძლება ვინმე განეკითხო, შენ არ შეიძლება ვინმე ჩაქოლო. მე ამას რომ საუბრობ და ცოდაზე მე მეკი არ განვიკითხავ იმას. მე ცოდვის სიმძიმეზე ლაპარაკობ, მაგრამ ავიწყდებათ ეს სიტყვები, მე როგორ ამთავრებს, მე ქრისტემ დედაკაც რასეუნება. როდესაც ეს ადამიანები წავიდნენ და ქვა არავინ არ ესვლა, რომ ყველა ცოდვილი იყო და ქვა ვერამერ დაკრიბა, ქვა მურშიდეთ დედაკაცე, მაცხოვარი იყო დახრილი და რაღაცას წერდა ქვევით. მიცოდებს. ხო, მიცოდებს წერდა. და როდესაც ამ დედაკაცმა დახედა და კითხა რომ აი რა ვქნავ, როგორ მომიქცევ, ქრისტე რას პასუხებს? წადი და ნოღარ სწოდავ. წადი და აღარ შეცოდო, რომ უმეტესი აღარ შეგემთხესო. რომ ანუ უმეტესი დაშინეს, რომ ამაზე მეტად არ დაისაჯო. და დავსვათ კითხვა, რა უნდა მოსოდა ამაზე მეტად? ამდენ ქვით ჩაქოლას აპირებდნენ. ამაზე მეტად რა უნდა ყმოსლოდა ცხოვრებაში? ანუ უნდა მოეკლათ. ანუ ქვითთან როგორ უნდა მოეკლათ? ისე კი არა, უცებ მე წყიას ესოთ, არა. ქვები უნდა ესოთ, რომ ჩააგო. ანუ ამდენად წარემ სიკვდილი ელოდა მას, წარმოიდგინე და ამაზე მეტი რა უნდა შემთხვეოდა? მოდი დავსვათ ეს კითხვა. ანუ რასეუნება ქრისტე, რომ ამაზე მეტი არ შეგემთხვეს? რა უნდა შეთქვა ამაზე მეტი? შეიძლება აქ ამ ქვეყანაზე მოკვდე, მაგრამ იქ არ მოკვდე, ქრისტე ამასეუნება. ანუ მარადიული ცხოვრება არ დაკარგო შენ, იმიტომ რომ
აქ მიწაზე ცხოვრება არის ამოდენიმე წელი. შეიძლება აქ ადამიანმა იცოცხლო მაქსიმუმ 130 წელი, 140, 120, 160, 200 წელი. მე ცხოვრ რიცხოვრებ ამ ქვეყანაზე მიწაზე. უმეტესი არ შეგეთხოს ნიშნავს შენ კიდე უფრო მეტად არ დაისაჯო. ან უფრო მეტი საჯელი არ მიიღო შენ. ამას ეუბნება ქრისტე. პავლე მოციქული ამოსეთ რამის კონტემარტების სტოლში. ვერცა ჩუკეთა. ვერცა მამათმავალთა. ვერცა ანგართა. ვერცა პარავთა. ცათა სასუფეველი ვერ დაიმკვიდროს. პავლე მოციქულის წვევა, შენ წვევა არა. პავლე მოციქული, ანუ ადამიანი რომელიც სამცოდვებშია, არც ერთი მათგანი სამოთხეში ვერ მოხვდება. მათთვის სამოთხის კარი არის დაკეტილი. დახურულია მათთვის სამოთხე, ვერ მოხვდები შენ ამ ცოდვაში. და თუ ოდესმესე იყავითო და თუ რომელიმე თქვენგანი ამ ცოდვაში იყავითო, გამოსავალსაც ეუბნება, ანუ თუ ადამიანი ახლა ვიღაცა მისმენს და თქვა ამბობ რომ მამათვალი ვერ მოხვდება სამოთხეში, ვერც ეს ანგარი პარავ ეს ვერ მოხვდება სამოთხეში. მაშინ რა ესე რადგან ჩამდინე, ვეღარ ცხონდები? არა, პავლე მოციქული ეუბნება, როგორ უნდა ცხონდეს? ამასაც განმარტავს მე. თუ ოდესმესე იყავითო რომელიმე თქვენგანიო, მაშინო განიბანენითო, განიწმინდენითო და გამართლით უფლის სახელითო და თუ რომელიმე თქვენგანი ამ ცოდვაში იყავითო, მაშინ განიწმინდე, განიბანე, მოინანი ეს ცოდვა, მოდი ეკლესიაში შენ გელოდება და თუ შენ მოინანებ ამ ცოდვა, შენ ღმერთი მიგიღებს და შენ მოძღვარი როგორ ეუნები ადამიანსო, შენ ღმერთი შეგიწყალებს. პავლემოციკულზე კარგად იცი ღვთისმეტყველება? შენ მოძღვარი თუ ხარ, თუ რომელიმე ამ მე არ ვიცი ამას ამბობ თუ არა, მაგრამ თუ მოძღვარი ეგეთ რამეს ამბობს, რომ ღმერთი ვინმე შეიწყალეს მოუნანიებელს და ხსარების გარეშე, მე ეს აბსოლუტურად ეს სწავლების დარღვევა. როგორ შეიძლება ადამიანი ცხონდეს მონანიების გარეშე? ახლა გიორგი, მე რო შენ ახლა თელცხობა გადაგეკიდო და თელცხობა გაგიმწარო მე შენ. და თელცხობა საშანდო გეკცეოდე. და მე შენ სამოთხეში მოხდა და მე ის რომ არ მოვინანიო, არ შენ წინაშე და წინაშე. როგორ უნდა ღმერთი ხო უსამართლო გამოდის? ხო. მე მაგალითად ახლა მინდოდა ცოდვის შადენა, ხო? ნე. რაღაცა მინდოდა მაწუხებდა რაღაც ცოდები და მინდოდა რომ მემრუშა. ცხოვრებაში არ მემრუში არასოდეს. და რაღაც ის ღვთის მადლით შემით არა ღმერთის დახმარებით, ხო? და ამ ცოდვაზე მომბუდი უარს. თელი ცხოვრება მომბუდი ამ ცოდვაზე უარს. ვიღაცა თელი ცხოვრება მრუშობს. და როგორ უნდა მოხდეთ მე და ის ერთად თუ იმ ადამიანმა არ მოინანი ეს ცოდვა? ან ვიღაცამ გამამწარამ და მინდოდა რომ მეცემა და არ გავლახი და ამას ვაპატე ეს რაღაცა. და ხო მე და ის ერთად როგორ უნდა მოხდეთ მე? მე მოვითმინე და იმას ვაპატე. და მე ის არაპატიობს არაფერს. როგორ შეიძლება ესე მოუნანებლად ადამიანს მოიცი ხმართ ხო უსამართლო გამოდის? ვიღაცამ ადამიანს შვილი მოუკლა. ესროლა ვიღაცის შვილს წვია და მოკლა, წარმოიდგინე. მოკლა ვიღაცის შვილი, წარმოიდგინე. დედა გაამწარა, мама გაამწარა, ძმა გამწარებული, ეს გამწარებულია. როგორ ახლა იმ ადამიანს ღმერთი ახლა ესე მიყვარს ღმერთი და ღმერთი შეიწყალებს, ამდენი ადამიანი ყავს გამწარებული. თუ მან ამისთვის უამრავი სემრი არ დაყარა, ცხოვრების წესი თუ არ შეცვალა ამ ადამიანმა. და თუ ეს არ მოიცე როგორ შეიძლება? მაშინ ახლა აზრიოს, მაშინ ყველამ ვაკეთოთ პავლე მოციქულის წერს. თუ ღმერთი არ არსებობსო, მაშინ ჭამეთ ცუდა გაიხარეთო. თუ ეს ყველაფერი ტყუილი არისო, ეს ყველაფერი თუ ქრისტე ჯვარზე არ გაკრულა, თუ ქრისტე არ მოსულა, თუ ეს ყველაფერი მარტივია, მაშინ რაღაც ვიწუხებ თავს. რა აზრიოს ამ გადაცემას? რაზე საუბრობთ ახლა? ზადი რა დავწებოდი დავიძინეთ მეძინებოდა ხო ეს ძალიან დაღული ვიყავ ხო როგორი დაღული ხო დავისვენებ რატო ხადაგებთ? რატო საუბრობთ მაშინ ამას რომ ვიღაცამ გაიგოს, ვიღაცამ მოისმინოს? ვიღაცის გულში ჩაუდეს ეს სიტყვები და დააფიქრდეს რომ აი ეკლესიური არ არის ახსარებას არაბარებს არის ზიარება ხვალ კვირა წირვა რამდენი ადამიანი ხო ახლა ხვალ შეიძლება წირვაზე არ წავიდეს რატომ მეცი თელი კვირა მუშაობს თელი კვირა შაბათის შაზვით მუშაობს ერთი დღე უსოთ ხვალ დაიძინოს ერთი დღე უსოთ დაიძინოს და შეიძლება წირვაზე არ წამოვიდეს ადამიანი შეიძლება ხვალ წირვას არ დაესროს 2 საათი ღვთისთვის რო არ გამონახოს და მე რა მარტო წირვაზე სხვა რა მისვლა ვიღაცა წირვაზე მიდის და მე ამ წირვაზე მე ლაპარაკობს საუბრობს არ მოედგინე და ლაპარაკობს ამ წირვაზე ხო უნდა მოусმინოს ამ წირვას და როც გაგვივიდა შე სამწუხაროდ მამაო დრო ამოიწურა და ხო აუცილებლად გეხვეწები ზეგ მაინც წმინდა ნიკოლოზობას ორ შაბათს გაუშვით აუცილებლად ისა რა ქვია ბავშვები იმაზე წირვაზე რომ დააყენეთ ქართულის გაკვეთილებზე ნუ დასვათ კი ეხა სკოლის იმას კი არ ოკეთე მაგრამ გაუშვით რაღაცა ოჯახიდან მადლი მოიტანოს ოჯახში თქვენ თუ არ გიყვართ რაღაცა ეკლესიაში შეავლი ბავშვები მაინც გაუშვით წინა ნიკოლოზ განსაკუთრებით უყვარს და გაითვალისწინეთ რა გააცნიანეთ ეს თითხე არა ხარა мама ის არ ქვია თუ შეიძლება ამ პროექტთან დაკავშირებით აი ორი სიტყვით რაღაც სპონსორი მე არც არ მithოვია და არც მithქვამს ხოლმე მაგრამ თუ ვინმე გამოჩდება ტელევიზიითაც რეკლამასაც გაუკეთებს ყველაფერს თუ სპონსორი იქნება აი მღვდლების ან ეპარქიე მე მითხრეს ესე რომ აი თუ კურთხევა იყო ესეთი რომ ეპარქიებიო თუ მე არ გამოვიყენებ პატრიარქის სახეს იყენებ რაღაცა იმან მაკურთხავან მე არ გამოვიყენებ ამას კურთხევა მაქვს უბრალოდ და თუ ეპარქიებინა თვითონ ისინი
თვითონ ეპარქიის მთავრები, ეპისკოპოსები თავის ეპარქიაში ბღდლებზე მოინდომებენ, ან თვითონ ამ იმას დაასპონსორებენ, ხო? აუცილებლად მე გავაშუქებ ამისთვის ზათვარ, ეს ტელევიზია მზად არის, ჩვენ ხელშია და გავაკეთებ ძალიან კარგ რეპორტაჟებს და ან ვინმე სპონსორი თუ გამოჩდება ისეთი, ვინც ამ გადაცემას დაასპონსორებს, გავაკეთებთ აუცილებლად. მამო, თქვენს თუ იტყვით, ორი სიტყვა თუ დალოცავთ. ეს არის ძალიან კარგი აზრია, ძალიან კარგი იდეა, ძალიან გამიხარდა ეს და ძალიან კარგი რომ ბღდლები, რომლებიც სოფელში მოღვაწეობენ, რომ ამათი საქმეება გამოჩნდეს, რომ ნახონ ადამიანებმა, რომ აი ესე არ არის, არიან ადამიანები, რომლებიც არ ჩანან, ახლა მე შეიძლება ჩანდე ტელევიზორი, ვიღაც საერთოდ არ ჩანს და 1000-ჯერ შემზე მე საქმეს აკეთებს და ძალიან ყველაფრითეს ძალიან ბევრი ადამიანი ყავს მოქცეული და ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს და უმრავი შრომავთ გაწეული. თუნდაც აი მონასტერშიც რომ ვიყავით ჩვენ, ახლა ზოგი იმდენი საქმეა გაკეთებული მონასტრებში ამაში და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ადამიანების წარმოჩენა და რომ ხალხმა ნახოს, რომ აი ძალიან ბევრი რამე კეთდება ამ ქვეყანაში. და ესე დაქცეული არა და პირიქით ძალიან ბევრი სიკეთეკეთება და ძალიან კარგი იქნება თუ ადამიანები გამოჩნდებიან, ვინც ამაში დაგვეხმარებიან. უღრმესი მადლობა, მამო, ძალიან სამწუხაროდ და დრო ამოიწურა, თორე აი თქვენ საუბარს და თან ესეც საუბარს რაჯობია. ხვალ განმეორდება აუცილებლად დილა 7-ის ნახევრისას ეს გადაცემა. მე გახდით გიორგი დარსელია, მამა შალო კეკელია გახდა ჩემი სტუმარი. აუცილებლად მამო, თუ ვიცი რომ გაითვალისწინებენ და განმეორდება, მე არც არ მithოვი აქ ნახო. ან რაღაც ანგარიშიო გახს, ან ვინმეს თუ შეუულია რომ გამოყოს ოპერატორია დახმარება რაღაცა. აი ამ შემთხვევაში რაღაცა გავითვალისწინოთ ერთმანეთი და დამიკავშირდით ფონდი ერთობა ესეც ილია ფეისბუქზე აკრიფოთ და იქ ჩეულებრივად შემოხვალ და თუ მომწერთ ან რა ვიცი მოიწონთ ის გვერდი ეს გადაცემით იქიდება და დიდ მადლობას მოგახსენეთ და მაღლა განახეთ მე ღირსეულ მოძღვრებს კიდე უფრო მეც რა თქმა უნდა ჩვენთან ყველა ღირსეულია მაგრამ უფრო მეც განახეთ კიდე და ძალიან გავგეხარდებოდა ეს ყველაფერი თუ შედგება დიდ მადლობას მოგახსენეთ მამო მობრძანებისათვის კარგად ზანდებოდეთ შაბათ საღამოს ხისნახევის დაგიბრუნდებით წმინდა ნიკოლოზ ბასგილოცავთ კიდევ ერთხელ 22-ში დროებით